ინდოეთერათო ურთიერთობა რუსეთსა და საქართველოს შორის იყო და მუდამ იქნება ძმური და მეგობრული. რუსეთი და საქართველო როგორც ძმები ისე იყვნენ წარსულში. Мадам, албат мигоса шешурда чуени каридат копна да хелебура шехна труба. Мемхонда შეხვედრა მის აღმოდებულებასთან რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ ვლადიმერ პუტინთან. მე ადრეც მქონია შეხვედრა, მქონდა შეხვედრა, მაგრამ ის სიტყვა, ის ურადღება რითაც რაც გამოიჩინა პრეზიდენტმა პუტინმა, ეს იყო განსაკუთრებული და იმედის მომცველი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის პიროვნება, ის ბრძენი პიროვნება, რომელიც აუცილებლად გამოასწორებს სიტუაციას საქართველოში და გამთლიანდება საქართველო.